სექტემბერს პირველ საათზე, ანუ ხუთშაბათს ამ კვირაში პირველ საათზე ზუსტად ამ ადგილზე იქნება გრანდიოზული აქცია, შეხვედრა ჩვენს პრეზიდენტობის კანდიდატთან, ბატონ გიორგი მარგველაშვილთან. როგორც ჩვენთვის ცნობილია, მასთან ერთად ასევე უნდა ჩამოვზადდნენ სოფლის მეურნეობის მინისტრი და ენერგეტიკის მინისტრი, ასევე ხელოვნებისა და შემოქმედების მუშაკები. ეხლა ამ შეხვედრაზე იქნება საუბარი ბატონი გიორგი მარგველაშვილის მხრიდან იმ მომავალ გეგმებზე, რის განხორციელებასაც აპირებს იგი პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში და ამაში დარწმუნებული ვართ ყველა 100%-ით, რომ პრეზიდენტად აირჩევა ბატონი გიორგი მარგველაშვილი. პოლიტიკური გაერთიანება, ართული ოცნება, კოალიცია აკეთებს შეხვედრებს მოსახლეობასთან ერთადერთი სლოგანით და მიმართულებით, რომ ხარი დაუჭიროთ ბატონ გიორგი მარგველაშვილის პრეზიდენტობის კანდიდატს, კაცი, რომელიც არის ქართველი, მართლმადიდებელი, ერიშვილი და ოჯახში გაზრდილი კაცი. შეგახსენებთ იმ წარსულს, რომელიც წარსულიდანაც ჩვენ ნენელა ძალას ვიკრებთ და ფიხზევდგებით. ყველამ კარგად იცით, რომ ფანჯრებიდან და სარაიებიდან იხედებოდა ხალხი, ისე დაშინებული იყო გვისგან. მერე ჩვენს მიერ თაღლითური გზით მოსული პიროვნებებისაგან მე არ ჩამოვთვლი ყველა დაწყებული ბაქრაძედან დამთავრებული სააკაშვილიდან და ყველა თაღლითი იყო. ის დღეს რომ ყინვარტვეზე ავიდა, იქვე უნდა დარჩეს ის. იქ საჩვენებლად იქ უნდა გაიყინოს და იქ უნდა დარჩეს. იმიტომ რომ ის მეტი ღირსი არ არის, საზოგადოების ღირსი არ არის. შემოკეთილო ხალხო, ეს კოაბიტაცია შემოგდებულია იმ მამანთა და მამანთა მიერ, რომლებიც დღეს ფიქრობენ, რომ როგორიმე უნებლად გაიყვანონ სცენიდან ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ უნდა გავიყვანოთ.